მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეგიონის დღის მთავარ ამბებს. ძალიან გასაგებია მშობლების აღშფოთება. ჩვენ მაქსიმალურს გავაკეთებთ იმისათვის, რომ პრობლემა წელში გადავტეხოთ, ამბობს ინფრასტრუქტურის მინისტრი რევაზ სოხაძე ახალციხის მეორე საჯარო სკოლის პრობლემაზე. სოხაძემ პარლამენტში ინტერპელაციის ფარგლებში ქართული ოცნების დეპუტატის ანტონ ობოლაშვილის კითხვის საპასუხოდ მეორე სკოლის შესახებ ისაუბრა. მან განაცხადა, რომ გეგმავენ რეაბილიტაციის პირველი ეტაპის დაწყებას, თუმცა კონკრეტული ვადები არ დაუსახელებია. უკვე მესამე წელია მეორე საჯარო სკოლაში სასწავლო პროცესში შეწყდა და მოსწავლეები პირველ სკოლაში მეორე ცვლაში სწავლობენ. მას შემდეგ არაერთი შეხვედრა გაიმართა, არაერთ უწყებასთან და თანამდებობის პირთან. ასევე მასწავლებლებმა და მოსწავლეების მშობლებმა არაერთი აქცია გამართეს. თუმცა არაერთი დაპირების მიუხედავად ამ დრომდე უცნობია თუ რა ბედიელის სკოლას რეაბილიტაცია ჩაუტარდება თუ დაანგრევენ და ახალს ააშენებენ. რაბედიელის სკოლას ვრცელი მასალა შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებ და Facebook გვერდზე Talk to Regions. მანამდე კი მოვუსმინოთ ინფრასტრუქტურის მინისტრის კომენტარს. ძალიან გასაგები არის მშობლების აღშფოთება იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ წლების განმავლობაში ვერ მოხერხდა სკოლის პრობლემის მოგვარება. ჩვენ მაქსიმალურს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს პრობლემა რაც შეიძლება მალე წელში გადავტეხოთ და ძირითადი, ასე ვთქვათ, პრობლემური საკითხები მოვხსნათ. მეორე საჯარო სკოლასთან დაკავშირებით მოკლედ მივიღეთ ექსპერტიზის ბიუროდან შესაბამისი დასკვნა, თუმცა იყო ორაზროვანი, იყო გარკვეულ საკითხებზე, რომ არის რაღაცა მონაკვეთების ადემონტაჟო, თუმცა რეაბილიტაციას ექვემდებარება. ჩვენ დავიწყებთ რეაბილიტაციის პირველ ეტაპს, რაც გულისხმობს სამშენებლო დეტალებში აღარ შევალ, პირველ ეტაპს დავიწყებთ, ამის შემდგომ კიდევ დავაზუსტებთ სამხარაულთან კითხვას და ვნახოთ რა პასუხი იქნება, თუმცა ჩვენ უკვე ქმედებას ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმას აქტიურად დავიწყებთ. ახალციხის მერიის ინფორმაციით ქართული ოცნების პარტიიდან მერობის არჩევნებში გამარჯვებულმა ვარლამ ციკლაურმა ოფიციალურად უფლებამოსილების განხორციელება დაიწყო. ამავე წყაროს ცნობით წარადგინეს მერის მოადგილეებიც. მათ შორის არის რუბენ კარაპეტიანი, რომელიც ყოფილი მერის ირაკლი ლაზარაშვილის მოადგილეც იყო, ხოლო ახალი მოადგილე ნოდარ ტატალიშვილი იქნება. როგორც მერიაში მიუთითებენ, ტატალიშვილს საფინანსო სფეროში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. მერიაში გვეუბნევიან, რომ ამ ეტაპზე მესამე მოადგილის ვინაობა ცნობილი არ არის. შეგახსენებთ, რომ ადგილობრივ არჩევნებზე ვარლამ ციკლაურის გარდა არც ერთ სხვა პარტიას მერობის კანდიდატი წარდგენილი არ ჰყავდა. ვარლამ ციკლაურმა ირაკლი ლაზარაშვილი ჩაანაცვლა. იგეგმება თუ არა ახლად რეაბილიტირებულ მესხეთის დრამატულ თეატრში სპექტაკლის ჩვენება, რომელიც ოფიციალურად ჯერ არ გახსნილა. დაგეგმილი საბავშვო სპექტაკლის ჩვენების შესახებ ჩვენ რამოდენიმე წყარო გვიდასტურებს და ბილეთის ფოტოს გვიგზავნის. ინფორმაციის გადასამოწმებლად ჩვენ მესხეთის თეატრის დირექტორს ლიას ულვაშვილს დაუკავშირდით. მან ჩვენთან საუბარში თქვა, რომ დაგეგმილია მშობლებისთვის საჩვენებელი სპექტაკლის ჩვენება და ტელეფონი გათიშა. აქვე გეტყვით, რომ მესხეთის დრამატულ თეატრის რეაბილიტაციისთვის 14,5 მილიონი ლარამდე დაიხარჯა. ჩვენი წყაროების ინფორმაციით, შენობის რეაბილიტაცია დასრულდა და მხოლოდ ტექნიკით აღჭურვაა დარჩენილი. ამ ინფორმაციის დადასტურებას კულტურის სამინისტროდან ველოდებით. ამ დრომდე უცნობია თუ როდის გაიხსნება თეატრი. ეს იყო ჩვენს ხელთარწებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე.